მუსიკის საერთაშორისო ფესტივალს უკვე მესამედ უმასპინძლებს თელავი. ერთი კვირის განმავლობაში კახეთი მუსიკალური ვარსკვლავების თავშეყრის ადგილი გახდება. მსოფლიოში აღიარებული ქართული და უცხოელი ვირტუოზები საკუთარ ხელოვნებას წარუდგენენ მსმენელს. მუსიკალური დღესასწაული 12 ოქტომბერს გაიხსნება. რჩეული მისცა საქართველოს რეგიონებმა. ეს არის წელს რომ გეოგრაფიულად გაიზარდა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია, რომელსაც დიდი ხნის ტრადიცია აქვს და რომელიც ფაქტობრივად 2010 წლიდან განახლდა და ისევ იწყებს მსმენელებს ისევ იზიდავს, ოღონდ არა დედაქალაქში, არამედ რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ერთ-ერთ რეგიონში საქართველოსი, თელავში. ასე რომ 12 ოქტომბრიდან რამდენიმე დღის განმავლობაში თელავი იქნება საქართველოს კულტურული დედაქალაქი. ბილეთების შეძენა შეგიძლიათ მსმენელებს როგორც თბილისში, ისე თელავში. პროგრამა შედგება 6 კონცერტისგან, როგორც იცით, ჩვენ გვაქვს რამდენიმე ტიპის ღონისძიებები ფესტივალის ფარგლებში. ეს არის კონცერტების სერია, მასტერ-კლასები და წელს დაგვემატა კიდე გამოფენაც. ჩვენ ვცდილობთ ზოგადად მხარი დაღვიჭიროთ მაღალი ღირებულებების ნამდვილი ხელოვნების პოპულარიზაციას საზოგადოებაში და სწორედ ამ მიზნით, ისევე როგორც გასულ წლებში, წელსაც კავკასის ონლაინი უზრუნველყოფს ყველა საფესტივალო საღამოს ჩვენებას, პირდაპირ ჩვენებას ინტერნეტში.